ما قلت انا البيت بس ياكل خالد. ياكل كيكي خالد غازي شي قوي كيكم كاركي كاركي بوليتان مخندتا صافي باش نوري داني غير مخصوص يتي تاني دابا كودي تاري قولي سكولاش دا سكولي دان موديوار سكولي دان موديوار هسيك بس أقول لهم يقارس ما غرام ما ميقارس كي أردا عشان ما بتشا سأقول لهم بس بطارة بي كي ما كمارا قرص رومي اللي تسند كيس ما سوير بي كتب ببلا دام قارقو يا ويري بوبي ببلا روما كرتي كاخصو تكويني سو كروس بي ვერ ნახე მეორე გუშინ ვეძებდი და ვერაფრით ვერ ვიპოვე ანუ მე მაქის 5 საათის 5 არა ჩემო ძმა ავღანეთიდან ჩამოუტანა ნავი ბევრ ადამიანს ბევრი რაღაც ხო იქ ავღანეთში ხო იყო მაგრამ იაფად კიდულობდა რაღაც რაღაცებს და ჩამოუტანა რა ყველას ბევრს ჯერ ჩემ სამეზობლოში რამდენ საათესაოს რამდენს რამდენი რამე მოკლედ თითქოს დაარიგებდნენ იქ ეს მოდათ თუ არა რა მგონიათ ხნეხა სად გაიგონებდით გეგან დამახჩო ბლინი ბლინიო რძე აქ არა აქ არ ჰქონდათ კი არა დასაერთოთ არ აქვთ მაღაზიებში რძე არ მინახი აწონი ვიყიდე ორი და გავაკეთებ აი თხელს როგორღაც გამოუცხო იმიტომ რომ ის თხელი უყარს გეკეს მოკლედ ეს ორები რა ვიცი პოდი რო ვიყიდე შიგნით იმდენი რაღაცა მოაჩინე მაგრამ მინდოდა ყიდვა მაგრამ ცომი არ მაქვს ამიტომაც მომიწია რომ მეყიდა ეს ორი არის ესენი არის ლამახაზე მეტი რა იყო არ მომშები არ მომიტეხია მე ლეკები ნახე პატარა და იმათ ვაჭამე სუ პატარები იყვნენ მეტი ვერ გაიმეტეო ქათმები დაესივნენ იმასაც რამდენი ხანი ვრეკავდი ხოდა ამიტომ არის კიდევ აქ ერთი ქალი, რომელსაც ძალიან უყვარს ძაღლები, კატები. ყოველთვის აფურებს ხოლმე მე რამდენჯერ მინახია თავისი სახსრებით. ოხრახუში და ქინძი მოვიტანე. ტყემილი უნდა გავაკეთო, ქინძი მაგიტომ მინდოდა და დამივარდა. წიწაკაც ტყემილისთვის მინდა და ხახვი აღარ შემომჩა. და მაგიტომაც ხახვიც ვიყიდე. ასანთი იმიტომ რომ როიც სამი პაჭკა ასანთი დაიხარჯა აგე რამდენი დღეა ის რო არ მაქვს სანთებელა დავიწყა მოხანის შერატო არ გამახსენებდა მე რა მახსოვს ერთ ტბილს არ ყიდულო არც ვიყიდი კოდეს დღეს დილით თამთამ მითხრა და ხვენიაშვილმა ვემესიჯებოდი რა ხელ მიმოწერა ჰქონდა და იქნებ თაფლიც გესადავ რამდენი რა ვიცი რამდენი მივეცი სულ ახველებდნენ მაგრამ დღეს ეხა გოდეს მივეცი დილით ერთი კოზი თაფლი წამლები საერთოდ არაფერი არ მივეცი დავაკვირდები ეხა ამ თაფლზე რა სიზამს რანაირი რეაქცია იქნება ხოდა ესე რა დაკვირვების რეჟიმში ვარ
გამოვიღე კიდე ყველი იქ მიდევს კონტეინერში. საპენულში მაქვს ხო იცით გითხარი თუ საპენულში ნახავ ყველს. ხო და გამოვიღე. დღეს ბავშვებს ხაჭაპურებს დავუცხოთ სუ პატარაზე. პატარა თასში მოუზე კიდე ცოტა ცომს. ხარძით ვერ, მაგრამ მაწვნით მოუზელ, ერთ იმისთვის გამოვიყენე და მეორე მაწვნით მოუზელ. ხშირად არ მომიზელია მაწვნით ცომი ხაჭაპურისთვის, მაგრამ ეხა გავაკეთე. თან ძალიან საინტერესოც არის. აღარც მახსოვს როგორ გავაკეთე, იმიტომ რომ მახსოვს გოდეს პირველი დაბადების დღე ქონდა, ესე იგი 2 წელი უსრულდებოდა ჩვენთან, ხო იცით? ერთ წელზე ჩვენთან რა ეხა ყველა უმეტესობამ დაიწყო, მაგრამ მე არ აღმინიშნავს. ორ წელზე გადავუხადე პირველი დაბადების დღე. და მაშინ გამოვაცხე ძალიან მაგარი ხაჭაპურები გამოვიყენე, ძალიან მაგარი და ნახოთ ერთი სინჯალ დღეს. ერთის ბლინებს გავაკეთებ და მეორეს ხაჭაპურის ცომს. გოდე, რა თქმა უნდა, მიირჩა ძვირფასებო ისე აწასილა. კი, მაგრამ ო გარეცხილებში მიდევს. ყავის მადოღარა და იცად ხსნაც დავლებ. დედა ჩაი დამავიწყდა. აუ, რამ დამავიწყა ჩაი. წაბლის არის ეს მაგ შემორჩენილი და დენი ხანია მიდევს ხო და მივეცი დღეს დილიდან პატარებსაც ვიცდები რომ შევაპარო სიროპი მეთი ვარ მერე არ დამილებე მათ სიროპსაც არც ამას არ გამირებე რა მოკლედ მერე პირს ერთხე რომ მოვატყოთ და რა ვიცი წყალს მოვადუღებ ყავას მომიზადებ და წყალი ჩავაცხდი. მას გავაკეთებ შერევნად, ეს ორი ერთად მოწონს. ესე იგი დღეს დილი თავდექი 7:30. არ მინდოდა სიმართლე გითხრათ ადგომა, მაგრამ ორი დღეა ადამ ასეთ დროს იღვიძებს. ჩაკახეთ ჩემ ყავაში. ეს ერთი ჭიქა შემომიჩა. ეს მეორე გაიგზავნა. აი შარშან გაიგზავნა, მაგრამ მაინც მქონდა ხო გახსოვთ ვერ ვიმეტები და ეხა მოხა მითხრა. შენო არ გიყვარდა გაგზარულიო, ეხა ახალი წელი რო შემოდისო. უნდაო გედოს სახლშიო და ეს ხიაფერის იყო, ეს ჩემმა გოგომ გამომიგზავნა სადაც მითხრა. იმდენნაირი ჭიქები არის, მოკლედ ყველანაირი გინდება ადამიანს და მე ეს არ მომწონს. ეხა სმაილის ჭიქები რომ აქ ვიფასებო, არ მომწონს. რაზე ვიყიდეთ ხო? იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალიან თეთრი ფერის არ არის, მერე მეორე. აუ შაქარი არ გავიკეთებია. აი როგორ გითხრათ, ჩაიც კი ადვილად ემჩნევა და სუ ყოველთვის გასახეხია. ჭიქა გასახეხი რო იყოს, გიგიათ მაგაზე ტყუილად დავხარჯე მაგივე კიდე მაშინ სამნახევრებში. ორი ფული მაგაზე ტყუილად დავხარჯე. ეხლა მელოდის იქნება რომ მოვიცლი პარასკევს მოხას არცალია როგორღაც. გოდის გავიდე ქალაქში
ولي ماكنيسات ان ان كوكوسيت ان ليسوسه تا ايكليمازه ის გადასაფარებლები დივნი სამეული რო გამოვდინა თმინდოდა რა ჯანდაბა თმინდოდა ყველა დაწეჭანდაზე თუ მინანება კი რატო დამხარჯება არ ვარ გადამ მეგობრებო არაფრად და მაგითო მომბობ. ა წეწილია უკვე. თან ეს ბავშვების ხელში. ა ყოველ დღე ხარებაში რო არის. ანუ. მოკლედ. ესეთი ამბები. ესე იგი. აქ თუ ვინმე მიყურებს სენაკელი. ან სენაკიდან მე ხო გითხარით გეგმები გვაქვს მეთქი გეგმა გვაქვს განხორციელებას უნდა თორე გეგმები გვაქვს განხორციელებას ხო მე მაინტერესებს იქნება იქ ხეთ ცხიმე ქალაქ ქალაქთან ახლოს გეგულებოდეთ იქნება 200-დან 500 კვადრატულ მეტრამდე მიწა ვართ დაინტერესებულები გააჩნია ფასსაც იმის მიხედვით რა გვინდა მიწა შევიცინოთ სენაკში ჩემმა ძმამ როგორც ეგეთი იდეა რომ მოგვაწოდა რომ ჯობია აქ მიწის ყიდვა და იქეთ გადავიდეთ მაწონი არ შევდგი მაცივარში მიწა იყოს ესე მინდა ხო ესე იგი მიწის ყიდვა და შენით რო ჩადგა სახლიო ეგ ჯობიაო აქ მაგალითად ბინას რამდენსაც მისცე მაგდენით სახს ააშენებ და გადახურა მაგრამ აქ სახს როც ააშენებ ძვირფასებო გარეთ უცებ უნდა გალესო. გალესოსაც ცოტა არ უნდა რა, რა ვიცი მოკლედ. თუ კარგ ადგილზე, მაგრამ ძალიან კარგ ადგილზე ხარ რო გინდა. ჩვენ მაგალითად ესე. შეზღუდული რო ვართ თანხის რაოდენობრივ თან. მაგასაც აი ისე ვაპირებთ რომ სესხი გამოიტანოთ, თორე ეგრე ჩვენ ჯერ ერთი თვიდან თვემდე რაღაცას გადავინახავ და ის იხარჯება. სულ ყოველთვის ის ბავშვების რაღაცეებში. ესე შენახული ან დაბანდებული რამე იყოს არა, არ არსებობს მსგავსი რა. უბრალოდ მაინც ხო სესხად უნდა გვეყიდა ბინა. და მოგეთ რა. სულ თხარეს მაინც ჩავისუნთქავ გარეთ. არა დიდი სახლი არა, ერთი ხუთი ოთახი რო იყოს. ესეთი პატარები, არც დიდი არ არის საჭირო. აი ეს გვაქვს რა ვითომ გეგმაში. ხო იტყვიან რომ ეს არ გინდაო რა ქვია, რასაც არ თქვაო და თორე არ აგისრულა რაღაცა ამჯერად არის, მაგრამ მოკლედ ესე ვფიქრობთ ახლა ჩვენ, ჩემი ძმიდან გამომდინარე ეგეთი აზრი რომ მოგვეწოდა. იმიტომ რომ ეხა თქვენ არ ფიქრობთ არც ხელოსანზე, ხელოსნის ფულზე და ასე შემდეგ, რაც ჩემებმა იციან. ჩემი ძმა ყოველთვის ყველანაირად დაგვიდგება გვერდში, ანუ ჩემმა ძმამაც იცის, мама ჩემიდან გამომდინარე ეს. აშენება გინდა, გალესო და რაღაც უღაცეები რა. ამ ხრივ ჩემთვის იმედი მაქვს. დანარჩენი ახლა ხუთივე ოთახი ერთვაშად რო ვერ გამო აწყანო გავსო რაღაც რაღაცები თამას ვერ მოახერხებთ ვიცი ერთვაშად მაგრამ ორი ოთახი რო იყოს რო შეისლებოდეს და იცხოვებოდეს ჯერ აშენება გინდა გადახოლა ხმეთო წინასწარ
მოკლედ რა ეს ქონდა გეგმაში და გვაქ განათავსა მუხამ განცხადება რომ ვეძებთ ვიზას მაგრამ ჯერჯერობით არ არის თუ ვინმე მიყურებთ ცენაკიდან და გეგულებად სად როგორ ადგილას და ასე შემდეგ დამიწერეთ ან რამე რავიც თუ ცენაკიდან ვინმე მოკლედ ესეთი აზრები და ფიქრები გვაწუხებს ჩვენ ანას იმიტომურებამდე ეხა ერთ მინდა გავაციო ცხელია ერთს დავიწორე ხა მე რო ვიცი მოკლედ აქ რო გავრეცხავ იმას რა ქვია რაც გინდათ რა ნებისმიერი ჭიქა გინდათ ებში გინდა ისე იგი თუ არ გაწმინდე არის შეფიქრეთ თუ არ გაწმინდე ის წერტილები ემჩნევა წყლის აი ეს არ გამიწმენდავს ეხა აი არ გამიწმენდავს აი აგე წყლის წეთები ემჩნევა ცოტა აი ყველგან არ აქეთ არ ამორა უნდა გაწმინდო უცებ ნებისმიერი რა დედა უბრკავად დასაწყე ესე იგი დედაჩემს თხოვე ესე მოველაპარაკე რომ 28-ში დილით აქ რო ყოფილიყო ჩემთან გოდეს კონცერტი რო აქვს სკოლაში და 29 ანუ ორი დღე ვთხოვე მერე მუხამ მითხრა ისო კვირას არა შაბათს 29-ში რა მოკლედ მე თავისუფალი ვარო დაიცად კაცო 29 შაბათია შაბათს როდის იყო მუხრანი რომ მუშაობდა აი მაგიტომაც დავფიქრდი ეხა ხუთშაბათს არის აბა კონცერტი აქ ვერაფერი ვერ გავიგე ო ღმერთო ხუთშაბათი არის 28 პარასკევი არის 29 ალიანს აი ამ იმის ქვეშ არიან რა ქვია ამას კარმის ქვეშ იქიდან ცოტა დაუტოვა რა იმ კაცმა არ ეყო ის სილიკონი თუ რაც იყო რითიც გავსო ის ნახრეტი ხო აქ ტრობა რო გადის გარეთ თუ რა ვიცი რაც გადის და იქიდან შემოდიან. მერცხალიც კი შემოფრინდა იქიდან. კიდევ გვა იქეთ გაახცია და გადაიწვა ცოცხლად. მერცხალი შეიძლება არ იყოს რაღაც ჭიდი იყოს რა მოკლედ ფრინე. ეხა კალი ამყავს აქ. ნეგი ფეხები უჩან. ჯერ ერთია, მაგრამ მე ეხა იქ რო იქეკებიან ხან კალია ხან ეს რაღაც ფრინველები ქვიშა არის შემოყრილი, ანუ იმ ნახრეტიდან რაც არის რაღაცები შემოყრილია ხა. გუშინაც ნახე ეგ კალია ვიფიქრე გავამეთქი, მაგრამ არ გავიდა და მე კიდე არ ვიცი ეგ როგორი იხსნება, ვერც მოხსნი. ვერც ვერაფერი და უყურებ აგე რაკეთა გარედან. აქ ჯერათ, გაჩვენოთ. გაჩვენეთ. А бада. Албат გასასვლელს ვერ პოულობს. Ту აქ გარეთცივა და აქ რო თვილა მაგიტომ მოსწონს აქ. ვერაფერი ვერ გავიგე. მოგედა ვიცი ეს ვერ მეითმებთ მანდარინს. იმიყო წვენის გამოწურვა. მანდარინს.
ახლა მაგაზი იყობოდით რომ დედაჩემმა მითხრა რომ ორი დღე არ ვიციოდა. ეგრე არ მაწყობს. ორი დღე მჭირდება. О, რა უნდა ამ კაც დაიცათ. მოდი ესე. ეს არის პეჩენია, რომელიც დააქვს ბოდეს მოეწონა. და ვაშლი 4 ცალი მანდარინი გავუწყენი. კონტეინერში ჩავდე, თამამ გამოგზავნა. ადას მაგი, რას არ ეძახიან. ხმერთო. ლანჩ ბოქსი. აი ეგ. გაუცხელი მანდარინები და ესე ჩავდე, იმიტომ რომ გოდე ვერ ფცქვის. არ არის საერთოდ მომდომებული ბავშვი. მოკლედ, გეგმები კარგია. დასახო, მაგრამ განხორციელება. ნახოთ რა გამოგვივა. წუხე რა დროს დავწიქი. ესე. სადღაც გეტყვით ახლა. თამოს კი არა და თამთას მიუწერე ბოლო მესიჯი. მოგებ 3-5 წუთზე მიმიწერია. მაგ მაშინ დავწექი. ესე მქონდა ბევრი დასარეცხი, მაგიტომაც ვერ წავედი, ისე ვერ დავწექი, თორე დანარჩენს ახლა ღამე იშვიათად რომ დავტოვო, რომ რაღაც სამცეცები არამე იყოს, აი ეს არის იშვიათობა ჩემთან. მაგის მერე რაც მითხრეს, რომ ღამე გამოწმენ და არ იყო კარგი და არ წმენდ, თორე მანამდე ღამე ვაკეთებდი, რასაც ვაკეთებდი. ხოდა შემხვდა რა ისეთი გაუხსნელი. იმდენი უნდა. ხო. კოდეზე მაგ სახითელი აი ბოქსის ტომალა და ხელთათმანები. ხელთათმანები იქ ჭირდება თუ სკოლაში მითხრეს და ტომარა მაინც ტომრით ნახე, ოღონდ იცით რა არის ძვირფასებო, რომ ნახე გარი პატარა. და აი ისეთიც არ მინდა რომ ურტყას და სულ დაფრინავდეს ეგ ის ტომარა. ბუზო, წადი. ცოტა მძიმე მინდა რომ იყოს. ნუ რა ხან ვარჯიშობს? ვარჯიშობს ძალიან კარგად. მოკლედ შპაგატი უნდა. მე ვეხმარები, ყველანაირად ვეხმარები და აი ასეთ რაღაცეებზე ვეჯუჯღუნები მუხას, რომ აი мама ხარ და მსგავსი რაღაცები შენგან ისწავლოს, მაგრამ არა, საერთოდ რა იცით მუხრანისგან არაფერი არ იცის. მართლა გეუბნებით. ყველაფერს კარატე გინდა, ფეხბურთი გინდა, ხელბურთი გინდოდა. და ვიცი ყველაფერი გოდემდაც იცის, იცის შემიდან გამომდინარე, კარატეც კი. რაღაც რაღაცეები და თავიდან სანამ შევიყვეთ.
საერთოდ მუხას არ აინტერესებს, არ ვიცი რატო. არ ვიცი. მაგ მხრივ, თორე სხვანაირად ყველაფრით კარგია ეს კაცი, უბრალოდ მსგავს რაღაცეებში მონაწილეობას იღებდეს, მაშინ გამოვიდოდა სუპერ, სუპერ კაცი. ერთი ეგოთხარი, აჯიმანიები თუ პრესები. ასწავლე მეთქი შენ, იმიტომ რომ მე ვერ ვაკეთებ ბევრს. ერთი ხუთი თუ გავაკეთო, ვაკეთებდი 10 და ზოგჯერ 20-საც. ეგ იყო როდის? ახალგაზრდობაში. ეხა კიდე ვერ ვაკეთებ და რა გავაკეთო. საერთოდ მეზარება, ყველაფერი მეზარება. ვაჯიშთან დაკავშირებით. ვერ ვაჭიშო. აი ეს სირბილი რო იყოს. რა ქვია მაგას? სახში რო აქ იმას ნინის. რა ქვია კაცო? აი მაგაზე მთელი დღე დავდგები ალბათ და ვიბე. მართლა. ეგ ან მეზარება. პირიქით, ეგ მიყვარს. მაგრამ ეს ძალიან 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 ძვირია, მომება ალბათ ჩემთვის. რა ვიცი? მუხასგან ესე ვიცი. სასირბილო ბილიკი თუ რა რა აქვია, რაღაც აქვია. კეგად გახალხო, უცებ მოვაცნებ თორე ამ ინა შესცდეს. აცილოკ. კეგა. გაიმეცა, მაგრამ ისე ვახე. აი ეხა თორე დაიწყებს გეგა რომ ბლინი მინდაო, ის უნდა დავიწყო. ნახოთ. Gracias.